ოღონდ ვიხილეთ იგივე ბარბაროსობა, რასაც ეს იმპერია ჩადის მთელი ამ თავისი არსებობის მანძილზე. ასე რომ წუხარების მეტი ვერაფერს ვერ ვიტყვი ახლა, იმდენად განვიცდი უკრაინელი ხალხის მდგომარეობას და საერთოდ ეს კატასტროფული ამბავია, კოშმარი და ნამდვილი გენოციდია უკრაინელი ხალხის დღეს, რასაც ხედავთ. ეს არის იმპერიის ყოვლად ველური სახე, ბარბაროსული სახე და ეს იმპერია საერთოდ არ უნდა არსებობდეს, ფიზიკურად არ უნდა არსებობდეს გეოგრაფიულ რუკაზე. აი, მოლოდინებს ეხლა რაც კონკრეტ შეეხება, დიახ. მოლოდინებს რაც შეეხება, ახლა ჩემთვის პირადად მე არ ასე ვთქვათ, ძალიან კიდე მედოვნებდი რომ იქნება აგვე აერიდებინა მსოფლიოს ეს ომი, მაგრამ ნუ ომი რომ მზადდებოდა, ეს იყო სრულიად გასაგები. რუსეთი ასე იოლად რო არ დათმობდა, რუსეთის ფედერაცია უბრალოდ ასე რო არ დათმობდა თავის პოზიციებს, ესეც იყო გასაგები, იმიტომ რომ მის მიერ დაკავებული ეს ტერიტორიები მოლდოვაში, უკრაინაში და საქართველოში, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რა ვთქვა, მთავარი გეოპოლიტიკური გამოწვევა, რის შედეგად ის ჯერ კიდევ არსებობს როგორც იურიდიული პირი. იმიტომ რომ ჩვენ ქვეყნებს, აღმოსავლეთ ევროპას თუ მისცემთ საშუალებას ნორმალურად რომ განვითარდეთ, ჩვენც, უკრაინაც, მოლდოვაც და ყველა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, პოსტსაბჭოური იმპერიის ქვეყნები, ვინც ვიყავით ყველანი, მაშინ მოსკოვი თავის ფუნქციას უბრალოდ კარგავს და ის ვეღარ შენარჩუნდება იმ ზომებში, რომელშიც დღეს არსებობს. თვითონ რუსეთის სიტყვა, რუსეთი არასწორია, იმიტომ რუსეთის ფედერაციას ეძახიან ხოლმე, ნუ ოფიციალურად როგორც ქვია, მაგრამ სინამდვილეში რუსეთის ფედერაციაში არის უამრავი ერი, რომელიც არის მოსკოვის მიერ დაპყრობილი. ხო, ეს არც იაკუტი, არც ჩეჩენი, არც ყალმუხი, არც ისა სხვა თათარი და ასე შემდეგ არ არიან რუსები, არც წარმომავლობით, არც თავისი იდენტური, ასე ვთქვათ, ეროვნული იდენტობა გააჩნიათ, მაგრამ ისინი არიან დაპყრობილები, ისინი არიან ასე ვთქვათ იმპერიის ჩექმის ქვეშ და ეს ყველაფერი გრძელდება, ნუ უკვე საკმაოდ დიდი ხანი. და ჩვენ ყველანი ვართ აი ამ სასტიკი იმპერიის მსხვერპლები და მოსკოვის მიერ აგრესია იყო გარდაუვალი. გარდაუვალი. იმიტომ რომ ახალი გეოპოლიტიკური წესრიგი, რომელიც გამოცხადდა 2010 წელს, გლობალური წესრიგი და კონტინენტური წესრიგი, რომელიც გამოცხადდა აღმოსავლეთ პარტნიორობა 2011 წელს, კარლ ბილტი იყო ასეთი შედეთის მინისტრი, თუ გახსოვთ, დაიწყო სრულიად ახალი განზომილება. ბოლო 5 საუკუნე, რაც დაეცა კონსტანტინოპოლი და რაც იქნა აღმოჩენილი შემდეგ ამერიკის კონტინენტი. გეოპოლიტიკაში ეგრეთ წოდებული კოლუმბის ერა დადგა, რომელმაც მისცა საშუალება მოსკოვიას აი ამ იმ ასე ვთქვათ სამეფოს გაფართოვებულიყო და გამხდარიყო ევრაზიის ღერძის სახელმწიფო. აი ამ გეოპოლიტიკურმა წესრიგმა, რომელიც არსებობდა 5 საუკუნე. სწორედ ამ 5 საუკუნის განმავლობაში ჩვენ ერთიანი სახელმწიფო, არც ჩვენ, არც უკრაინას დამოუკიდებელ სახელმწიფო არ გვქონია და ვერ გვექნებოდა იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ამის გეოპოლიტიკური საფუძველი არ არსებობდა. აბრეშუმის გზა, როდესაც დაიკეტა, ჩვენ აღმოჩნდით გეოპოლიტიკურ ორღობეში. და აი სწორედ ეს გეოპოლიტიკური წესრიგი თვითონ მოსკოვმა დაარღვია აგვისტოს ომი 2008 წელს. იმიტომ რომ შეეცადა ისევ აღედგინა აღმოსავლეთ ევროპაზე კონტროლი და აი აქედან იწყება უკვე ახალი ათვლა. საერთოდ მსოფლიომ გადაწყვიტა, რომ ასეთი გეოპოლიტიკური წესრიგი არ უნდა არსებობდეს და შესაბამისად იმპერია არ უნდა არსებობდეს. იმიტომ რომ გეოპოლიტიკური წესრიგი არის სახელმწიფოების არსებობის ფუნდამენტი. ყოველთვის ვცდილობ ეს აუხსნა საზოგადოებას. ეს არის ყველაზე მთავარი რამ. სხვა სახელმწიფოებს უნდა უნდოდეთ ჩვენი სახელმწიფო არსებობდეს. დღეს სხვა სახელმწიფოებს ძალიანაც უნდათ ჩვენი სახელმწიფო რომ არსებობდეს. და დაიწყებულია აბრეშუმის გზის აღდგენა. ამიტომაც აი განსაკუთრებით ხაზგასმით, ასე ვთქვათ, სამცხე-ჯავახეთს მივესალმები, იმიტომ რომ აბრეშუმის გზის მთავარი კარიბჭე სწორედ სამცხე-ჯავახეთია ჩვენი ქვეყანაში.
ანუ აბრეშუმის ზღის აღდგენის გეოპოლიტიკური წესრიგი იმას ნიშნავს, რომ მოსკოვი ვეღარ იქნება ევრაზიული ღერძი და იქნება სრულიად ახალი განზომილება, უფრო სწორად, კარგად დავიწყებული ძველი განზომილება, ძველი გეოპოლიტიკური წესრიგი, როგორც იყო მაგალითად დავითის დროს. თქვენ ახსენეთ, რომ სამცხე-ჯავახეთი იყო ერთ-ერთი ღერძი. როგორ ხედავთ სამცხე-ჯავახეთის როლს ამ საკითხში? მაშინ როცა უდიდესი როლი ექნება სამცხე-ჯავახეთს მომავალ გლობალურ წესრიგში, იმიტომ რომ ახალქალაქის რკინიგზა, ყარსის რკინიგზა ერთ-ერთი ასე ვთქვათ შემადგენელი ნაწილია აბრეშუმის გზის, ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი და გარდა ამისა ჩვენი კავშირები, გეოპოლიტიკური კავშირები მიედინება ყველა მიმართულებით, იქ ჩინეთისკენ, ინდოეთისკენ, რა თქმა უნდა ევროპისკენ, აფრიკისკენ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველა გზაჯვარედინი, რაც სავაჭრო გზები, რაც არსებობს, გადის საქართველოზე და რა თქმა უნდა უკრაინა არის ყველაზე მოკლე გზა საქართველო-უკრაინის, ასე ვთქვათ, ყირიმი კავკასიის გადასასვლელი არის ყველაზე მოკლე გზა ევროპაში. აქედან გამომდინარე, აღმოსავლეთიდან წამოსული ტვირთები და აღმოსავლეთიდან წამოსული მილსადენები თუ სხვა სახის ასე ვთქვათ სავაჭრო ურთიერთობები ყველა გაივლის თბილისი-კიევის მიმართულებით და რა თქმა უნდა სამცხე-ჯავახეთის პირველი ასე ვთქვათ კარიბჭეა, ზუსტად კარებია ქვეყნის. ასევე ითქვა ისიც, რომ რუსეთის მიმართ დაიწყებოდა სანქციების მეორე ტალღა და ითქვა ის, რომ გემები აღარ მიადგება რუსულ პორტებს, რუსული ასე ვთქვათ გემები ვეღარ შემოვლენ ევროკავშირის კლებში და ასე შემდეგ. აი რას ნიშნავს ეს? როგორ ფიქრობთ, რა შეცვლის ამ ეკონომიკურ ნაწილში? დავიწყოთ იქიდან, რომ საერთოდ ასეთი არნახული ერთიანობა მსოფლიოში საერთოდ ძალიან უპრეცედენტოა, რასაც დღეს ვხედავ და რუსეთის მიმართ მიმდინარეობს ნამდვილი, ასე ვთქვათ, ეკონომიკური მსოფლიო ომი. რუსეთის სრული იზოლაცია. სრული ეკონომიკური იზოლაცია. აქედან გამომდინარე, აი როგორც ღერძის ფუნქციას, რომელსაც ასრულებდა რუსეთი აქამდე, ამაზე ყველაფერზე ეთქვა უარი. რომ წარმოიგიდგენიათ, ახლა ნახე რა ხდება, აქედან ჩინეთიდან წამოსული ტვირთები თუ აღმოსავლეთიდან წამოსული ტვირთები, იგივე ნავთობსადენები, გასადენები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერზე, ამ ყველაფერზე ამბობს ევროპა უარს და ასე ვთქვათ, კეტავს ამ ღერძს. და ეს კვეთრად არის გაზრდილი ახლა მოთხოვნილება, რომ ტვირთების გადამისამართება ხდებოდეს, აი ეგრეთ წოდებულ შუა დერეფანი, რასაც ქვია საქართველოს გავლით და სამწუხაროდ ჩვენი ინფრასტრუქტურა, ჩვენი შიდა მოწყობა, ჩვენი საერთოდ ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურა მომზადება არ არის საკმარისი, რომ ეს ერთბაშად ახლა მივიღოთ ყველაფერი და გადმოვიმისამართოთ ჩვენს მიწაზე, მაგრამ ну, ეს გარდაუვალია, მაგრამ უკვე ჩანს, რომ ვერც პორტები, ვერც რკინიგზა, გაზზე უკვე სრული უარი თქვა ბალტიის ქვეყნებმა რუსულ გაზზე. გერმანიაც ამზადებს ამ სანქციებს. მზადდება ძალიან სერიოზული, მზადდება და საერთოდ ისეთი მომაკვდინებელი სანქციები უკვე დაწესებული აქვს, როცა აი ტექნოლოგიებს ვერ იყიდით. ვალუტებით ვაჭრობა აკრძალულია და ასე შემდეგ. ანუ ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 30% რუსეთის ეკონომიკის, რომელიც ნუ საკმაოდ დიდია სინამდვილეში, უკვე ბლოკირებულია რუსეთის ეკონომიკის. ანუ პრაქტიკულად ჩამოშლილია. ბუჩამ უკვე საბოლოოდ დასვა წერტილი იმასთან დაკავშირებით, რომ რამენაირად შეიძლება რუსეთთან კიდე რაღაცის მოლაპარაკება, რაღაცაზე ასე ვთქვათ შეთანხმება, რაღაცაზე მსჯელობა მაგიდასთან და ასე შემდეგ. უკრაინა მიიღებს ყველაფერს, რაც უკრაინას სჭირდება. უკრაინა მიიღებს ყველანაირ შეიარაღებას, ყველანაირ დახმარებას, ფულს, სოლიდარობას, რა თქმა უნდა, ყველანაირი გაგებით ვამბობ დასავლეთის ნორმალური ქვეყნების მხრიდან და უკრაინაში რუსეთი ვერ გამოიმარჯვებს ვერასდროს, როგორც ბაიდენმაც აღნიშნა მაგალითად, ხო? ანუ ეს არის супер პრინციპული საკითხი დასავლური ცივილიზაციისთვის, რომ ასეთი ტიპის იმპერია ამ ცივილიზაციაში არ უნდა არსებობდეს. საფრთხის ქვეშ დადგა საერთოდ ნორმალური დასავლური თავისუფალი სამყაროს არსებობა. იმ შემთხვევაში თუ დარჩება, ასე ვთქვათ, ამ ცივილიზაციის შემადგენელი ნაწილი, ხო? ეს არის მუდმივი საფრთხე
რომ ან ატომურ ბომბს ისროს, ან რაღაცას შეუვარდება, ან კიდე რაღაცას მოიფიქრებს და ასეთ შანტაჟის ქვეშ უნდა იცხოვროს თემო მსოფლიო. აი ეს ზუსტად უკვე ეს მინდა და მე გამორიცხულია ყველაფერი. ხარდი ახვადნ თემორ, კუთხეში მიმწყდეული რუსეთი უფრო საშიში ხომ არ გახდება? მე ახლა ორიგინალური არ ვიქნები და უბრალოდ გავიმეორებ იმას, რაც მაგალითად ნატოს გენერალურმა მდივანმა თქვა, რასაც ამბობენ ამერიკის პრეზიდენტი, რასაც ამბობს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი, ისინი ყველანაირი სცენარისტვის არიან მზად. ეს ნიშნავს მხოლოდ ერთ რამეს, რომ ყველანაირი ვარიანტი აქვს გათვლილი, ყველანაირი შესაძლებლობა განვითარების, როგორ შეიძლება მოხდეს მოვლენები და ამისთვის არიან მზად. დასავლეთის ლიდერები, როდესაც ამბობენ ასეთ სიტყვებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი არიან მზად და ესე იგი განიხილება ყველაზე ცუდი ვარიანტები, ყველაზე ცუდი ვარიანტებიც კი და ამ ცუდ ვარიანტებთან ბრძოლის მეთოდებიც უკვე შემუშავებულია და მზად არიან დახვდნენ მომზადებულები. ანუ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ რუსეთის შანტაჟი არ უნდა და ვერ უნდა გაუვიდეს. კარიბის კრიზისის დროს ჯონ კენედიმ კაფიოდ განაცხადა, რომ როგორც კი საბჭოთა კავშირი გამოიყენებს ატომურ იარაღს, ეს იქნება ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ინტერესების ხელყოფა და ამერიკა უპასუხებს მყისიერად. ამის შემდეგ ხრუშოვი დაждდა მოლაპარაკების მაგიდასთან. დაახლოებით ისეთივე ტონალობის გამოსვლა ჰქონდა ჯოზეფ ბაიდენს ვარშავაში, როდესაც მან თქვა, რომ ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში, ან ნატოს ტერიტორიაზე შეჭრის ნებისმიერ ცდელობის შემთხვევაში, ეს იქნება ისიერად პასუხგაცემული ნაბიჯები. შესაბამისად, ამის მერე გამოცხადდა, რომ ვითომ უკრაინა არც აპირებდა, უკრაინაში არც აპირებდა მოსკოვი კიევის აღებას, ვითომ აი უკან იხევენ და ვითომ რაღაცა სინამდვილეში ახლა გადაჭიმებას აწარმოებენ და დონეცკის ოლქში უნდათ გამაგრება, ნუ ხა სხვა თემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკრაინის არმიის სასწაულმა წინააღმდეგობამ, დასავლეთის დახმარებამ ძალიან სერიოზული შედეგები მოიტანა უკრაინისთვის და უკრაინამ ამ ომში უნდა გაიმარჯვოს. სხვა ვარიანტი არ არსებობს. ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი კითხვები რჩება ყირიმთან დაკავშირებით, დონბასთან დაკავშირებით, რომელსაც გადაწყვეტის, ასე ვთქვათ, ფორმულა არ გააჩნია. არც მოსკოვი დათმობს, არც უკრაინა დათმობს, მაშინ შეიძლება იყოს ხელმეორედ რაღაცა ომის გამეორება საბოლოო ჯამში. რუსეთს მოუწევს ყველა ოკუპირებული ტერიტორიების დატოვება. ომი შესაძლოა იმიტომ დაიწყო, რომ ახალი ადმინისტრაციის პირობებში ზუსტად იცოდა მოსკოვმა, რომ მას მოთხოვდნენ მოლდოვიდან, უკრაინიდან და საქართველოდან ჯარების გაყვანას. ეს ცალსახად ნიშნავს, რომ მოსკოვი დაკარგავდა იმ მცირე გავლენებს, რასაც ინარჩუნებს ჯერ კიდევ აღმოსავლეთ ევროპაში და უკვე დაიწყებოდა მისი რღვევა, როგორც ფედერაციის დაშლა. ამიტომაც დაიწყო ეს ომი, იმიტომ რომ